ხმის ჩამწერი სტუდია Warner Music Group-ის ყოფილი დირექტორი ამერიკელი მილიარდერი ედგარ ბრონფმანი კინოსტუდია Paramount Global-ს ოფიციალურ წერილს უგზავნის კინოსტუდიის შეძენასთან დაკავშირებით. ბიზნესმენი მზადა ორგანიზაცია $4.3 მილიარდს შეიძინოს, ინფორმაციას კი Bloomberg-ი ავრცელებს. ამ გზით ბრონფმანი ცდილობს ჩაშალოს გასულ ივლისში დადებული შეთანხმება, რომელიც დაიდო Paramount-სა და Media Holding Skydance Media შორის. სხვადასხვა წყაროს ცნობით ბრონფმანი მზადა 1.75 მილიარდი გადაუხადოს Paramount-ის მშობელ კომპანია National Amusements, ხოლო დანარჩენი 1.5 მილიარდი უშუალოდ Paramount-ში ჩადოს, რათა შეამციროს მისი ვალები. მანამდე გავრცელდა ინფორმაცია, რომ Skydance-ი და Paramount-ი შეთანხმდნენ გარიგებაზე, რომლის დროსაც ინვესტორთა ჯგუფი გადაიხდის $4.4 მილიარდს National Amusements-ისთვის პირველ ეტაპზე, შემდეგ კი გადაიხდის კიდევ დამატებით $4.5 მილიარდს. Paramount-ის აქციების მეორე ეტაპზე პლუს უზრუნველყოფს მას $1.5 მილიარდით საწყისი კაპიტალის სახით. ამ მხრივ კი Paramount-ის ღირებულება $28 მილიარდს მიაღწევს. კომპანიას უფლება აქვს მომავალ 4 შაბათამდე მიიღოს გადაწყვეტილება და აირჩიოს, თუ რომელ მხარეს დარჩება ორგანიზაციის უდიდესი წილი. შეგახსენებთ, რომ Paramount-ის მფლობელობაშია ისეთი მაღალგაქირავებადი ფილმები, როგორებიცაა Top Gun-ი და SpongeBob SquarePants, ასევე ტელეარხები MTV, Nickelodeon-ი, Comedy Central-ი და ასე შემდეგ. კომკასტის ამერიკული მედია საშუალებებით პარიზის ოლიმპიურ თამაშებს ყოველდღიურად საშუალოდ 30.6 მილიონი ადამიანი უყურებდა. შედეგად წლევანდელ ოლიმპიურ თამაშებს ტოკიოს 2020 წლის ღონისძიებასთან შედარებით ყოველდღიურად ამერიკულ პლატფორმებზე 82%-ით მეტი მაყურებელი ჰყავდა. ამ მონაცემებში შედის NBC-ს სამაუწყებლო ქსელი, საკაბელო არხები, როგორიცაა USA და Peacock-ის streaming service. NBC სპორტის მიერ გამოქვეყნებული განცხადების თანახმად, კვირას ზაფხულის თამაშების დახურვის ცერემონიალს 20.8 მილიონი ამერიკელი ყურებელი ჰყავდა, ორჯერ მეტი ვიდრე ტოკიოს ოლიმპიადას. ცალკეული სპორტული ღონისძიებების შემთხვევაში გამორჩეული იყო საკალათბურთო ფინალი ამერიკისა და საფრანგეთს შორის, რომელსაც საშუალოდ 19.5 მილიონი ადამიანი ადევნებდა თვალს. ეს მაჩვენებელი ყველაზე მაღალია 1996 წლის ატლანტას ფინალის შემდეგ, როდესაც ერთმანეთს არგენტინისა და ნიგერიის საფეხბურთო გუნდები დაუპირისპირდნენ. 1996 წლის ოლიმპიურ ფინალს საშუალოდ 25.8 მილიონი მაყურებელი ჰყავდა. BBC-ს მონაცემებით, მის პლატფორმებზე ოლიმპიადას 218 მილიონჯერ უყურებდა, რაც ორჯერ მეტია ვიდრე ტოკიოში. Warner Brothers Discovery-ის ინფორმაციით კი ოლიმპიადას წელს მათ პლატფორმაზე რეკორდული 215 მილიონი მაყურებელი ჰყავდა. Warner Brothers-ის ანგარიშითვე წლევანდელი თამაშების ტრანსლაციით პლატფორმა $100 მილიონს დაკარგავს. კონტრაქტი წელს იწურებათ, თუმცა Warner Brothers-მა 2026 წლის ზამთრის თამაშებისთვის ახალი კონტრაქტი უკვე გააფორმა. სატრანსფერო ფანჯრის დახურვამდე ზუსტად 10 დღე რჩება. გიორგი მამარდაშვილის საკლუბო მომავალი კი მალე უნდა გაირკვეს. 23 წლის მეკარის სატრანსფერო საგა კულმინაციურ მომენტში შედის. ესპანური და ინგლისური წყაროები განსხვავებულ ცნობებს ავრცელებენ, მაგრამ ერთი რამ ნათელია. ლივერპულს სურს გიორგის შეძენა, ოღონდ ამ სეზონში იჯარით გაუშვებს და ჯერ გასარკვევია თუ საით. მაგალითად, ავტორიტეტული ესპანური გაზეთი AC იტყობინება, რომ ვალენსიას პრეზიდენტი პიტერ ლიმი შეუვალია და მას კონკრეტულად 40 მილიონი ევროს მიღება სურს ქართველი მეკარის სანაცვლოდ. ლიმი არაპირებს კომპრომისს წასვლას და 1 ცენტის დაკლებაც არ სურს. წყაროს თანახმად, ბიუჯეტის შესავსებად ვალენსიას მიმდინარე ზაფხულში მამარდაშვილის გაყიდვის აუცილებლობა არ უდგას, ამიტომაც თუ ლივერპული 40 მილიონს არ გადაიხდის, მამარდაშვილი ვალენსიაში დარჩება. თავის მხრივ, ესპანელი ჟურნალისტი ექტორ გომესი იტყობინება, რომ ლივერპული და ვალენსია ძალიან ახლოს არიან შეთანხმებასთან, ოღონდ ინგლისურმა კლუბმა გეგმა შეცვალა. საქმე ისაა, რომ თუ აქამდე იჯარით მისი გაშვება ბორმუთში გეგმებოდა, სიტუაცია შეიცვალა. გიორგი ბორმუთში არ გადავა, არამედ ლივერპული მას შეიძენს, 1 წლით კი იჯარით ვალენსიაში დატოვებს. ეს ვარიანტი, როგორც ჩანს, ესპანური კლუბისთვისაც და ქართველი მეკარისთვისაც ყველაზე მეტადაა მისაღები. ლივერპულში მამარდაშვილი ალისონ ბეკერის მემკვიდრედ მიაჩნია, თუმცა იჯარა იმიტომაა საჭირო, რომ ბრაზილიელი ჯერჯერობით არაპირებს ინგლისური გრანდის დატოვებას, ხოლო გიორგის კი მუდმივი სათამაშო პრაქტიკა სჭირდება. შესაბამისად, მოსალოდნელია, რომ ქართველი ლივერპულის მთავარი მეკარე 2025 წლის ზაფხულიდან გახდება. გიორგი მამარდაშვილი ვალენსიამ 2021 წელს შეიძინა მილიონ ევროზე ნაკლებ ფასად, ახლა კი მისი ღირებულება 40 მილიონი ევროა. ამ 3 წლის განმავლობაში მამარდაშვილს ვალენსიაში 11 მატჩი დაუგროვდა. მეცნიერები NASA-ს ზონდის Mars Insight Lander-ის მიერ მოპოვებულ მასალებზე დაყრდნობით ამტკიცებენ, რომ პლანეტა მარსის სიღრმეში თხევად მდგომარეობაში წყლისავსე ბუშტი არსებობს. ინფორმაციას ამის შესახებ BBC ავრცელებს. როგორც ბრიტანული ტელეარხი უწყება, წყალი მარსზე მანამდეც აღმოუჩენია, თუმცა არათხევადი, არამედ ყინულისა და აირის სახით. ზონდის მიერ მოპოვებულმა მონაცემებმა აჩვენა, რომ წყალი მარსში 10-20 კილომეტრის სიღრმეშია. მეცნიერები, რომლებიც მარსის ზედაპირს იკვლევენ, დიდი ხნის წინ მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ პლანეტაზე ოდესღაც წყალი იყო, რადგან მას მდინარეებისა და ტბების
კვალი დღესაც ეთყობა. თუმცა ბოლო 3 მილიარდი წელია მარსზე მხოლოდ უდაბნოა. ოდესღაც არსებული წყლის ნაწილი აორთქლდა და ატმოსფეროსთან ერთად კოსმოსში გაიფანტა, ხოლო მეორე ნაწილი ზედაპირს ქვემოთ აღმოჩნდა. როგორც BBC აღნიშნავს, თუ ეს მონაცემები სიმართლე შეესაბამება, მარსის სიღრმეში იმდენი წყალი უნდა იყოს, რომ ის მთელ პლანეტას, რომლის ფართობიც წყნარ ოკეანეზე ნაკლებია, დაფარავს. შვედეთში ინჟინერიის ფაკულტეტის სტუდენტებმა რობოტი თევზი ივი შექმნეს, რომელიც ოკეანის შესწავლაში რევოლუციას მოახდენს. ამის შესახებ ინფორმაციას CNN ავრცელებს. ივის სილიკონის კუდი აქვს, რომელიც ზუსტად თევზის კუდის მსგავს მოძრაობებს იმეორებს. ის რობოტის წინა ნაწილში ჩამონტაჟებული მექანიზმებით იმართება. გარდა ამისა, მაშინ ინტეგრირებულია კამერა, რომელსაც წყლის ქვეშ გადაღების ფუნქცია აქვს. სტუდენტები თევზის ფორმის რობოტის შექმნაზე უკვე 2 წელია მუშაობენ. ახლახან კი მათ ციურიხის წყლებში რობოტის პროტოტიპი პირველად დატესტეს. რობოტი თევზის ერთ-ერთი შემქმნელის მაგისტრატურის სტუდენტის დენის ბაუმანის თქმით, რობოტი ოკეანის შესწავლის პროცესს უფრო მარტივსა და სწრაფს გახდის. თევზის ფორმის რობოტი შექმნა საშუალებას გვაძლევს ეკოსისტემას მინიმალური ცვლილებებით შევერწყათ და ისე შევისწავლოთ, ის განაცხადა ბაუმანმა. ლეგენდარული პერსონაჟის არქეოლოგი ინდიანა ჯონსის ფედორა ქუდი, რომელსაც მსახიობი ჰარისონ ფორდი ირგებდა, აუქციონზე $680,000 გაიყიდა, რაც წინასწარ განსაცვრულ ფასზე ორჯერ დიდი რიცხვია. პროფსტორის აუქციონზე ქუდი ყველაზე ძვირად გაყიდული ნივთი აღმოჩნდა, თუმცა მასთან ერთად გასხვისდა ნივთებიც ლეგენდარული ფილმებიდან, როგორიცაა „მარტო სახლში“, „კივილი“, „ვარსკვლავური ომები“, „ჯედაის დაბრუნება“ და ასე შემდეგ. ფედორა ქუდი აქამდე ფორდის შემცვლელ კასკადიორ დინ ფერნანდინის სახლში ინახებოდა და მის გასხვისებას $250,000-მდე ფარგლებში აპირებდა. აღსანიშნავია, რომ ეს არ არის ერთადერთი ქუდი, რომელიც ინდიანა ჯონსის პერსონაჟს ეხურა. იგივე ფილმისთვის დამზადდა კიდევ ერთი ფედორა სპეციალური ეპიზოდისთვის, რომელიც ჰარისონ ფორდს არ მოერგო და შესაბამისად ფილმში აღარ გამოიყენეს. 2021 წელს აღნიშნული ქუდი $300,000 გაიყიდა. ჰოლივუდის ვარსკვლავები ჯენიფერ ლოპესი და ბენ აფლეკი ორწლიანი ქორწინების შემდეგ შორდებიან. როგორც BBC წერს, ლოპესმა განქორწინებისთვის საჭირო საბუთები ლოს-ანჯელესის სასამართლოში სამშაბათს შეიტანა. დოკუმენტებში მან აფლეკთან დაშორების თარიღად 26 აპრილი მიუთითა. მედია წყვილის მოსალოდნელი განქორწინების შესახებ რამდენიმე კვირის განმავლობაში წერდა. წყვილი, რომელსაც ტაბლოიდებმა ბენიფერი შეარქვეს, 2022 წლის ივლისში ლას-ვეგასში დაქორწინდა. საზეიმო ცერემონია კი აგვისტოში მოაწყო, თუმცა მათი რომანი ჯერ კიდევ 2003 წელს დაიწყო. ისინი დაქორწინდნენ ეს მაშინვე აპირებდნენ, თუმცა 2004 წელს დაშორდნენ ერთმანეთს. წყვილმა ურთიერთობა თითქმის 20 წლის შემდეგ განაახლა. ლოპესისთვის ეს მეოთხე ქორწინება იყო, აფლეკისთვის კი მეორე. ორივეს ყავს შვილები წინა ქორწინებიდან. UFC-ის 66 კილოგრამამდე წონის ჩემპიონმა ილია თოფურიამ საბრძოლო საქმიანობის მიღმა საკუთარი ბიზნესი გააფართოვა. ქართველი მებრძოლი, რომელსაც ბრძოლათა ბალანსი 15 ნულზე აქვს, ესპანური პროფესიონალური შერეული საბრძოლო ხელოვნების ორგანიზაცია Way of Warriors FC-ის აქციონერი გახდა. WOWFC-ის განცხადებით, თოფურია ორგანიზაციის ერთ-ერთი მთავარი მეწილე გახდა. მე და ჩემი გუნდი ძალიან გახარებულები ვართ ასეთი პერსპექტიული პროექტის ნაწილები რომ გავხდით. ყველას ძალისხმევის შედეგად შევძლებთ შევქმნათ ისეთი პლატფორმა, რომელიც დაეხმარება ნიჭიერ ესპანელ მებრძოლებს პროფესიულად გაიზარდონ და გზა გაიკვალონ უდიდესი საბრძოლო ორგანიზაციებისკენ, განაცხადა ილია თოფურიამ. WOW-მ, რომელიც მადრიდის მიღმა ოპერირებს, უკვე უმასპინძლა 30-ზე მეტ ღონისძიებას და ესპანეთში ყველაზე სახელოვან MMA ორგანიზაციად ჩამოყალიბდა. თოფურია სამწვანელობის ქვეშ კომპანია პირველ ღონისძიებას 14 სექტემბერს სწორედ მადრიდში გამართავს. WOWFC-ის ბრძოლების ყურება Movistar Plus-სა და UFC Fight Pass პლატფორმებზე იქნება შესაძლებელი. შეგახსენებთ, რომ ილია თოფურიას UFC-ს ეგიდით აბუდაბიში 26 ოქტომბერს ქამარის დასაცავი ბრძოლა ელის ლეგენდარული Max Holloway-ის წინააღმდეგ.